მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერი და მოგაწოდებთ სექტემბრის პროგნოზს. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები, დღის პროგნოზები, თვის პროგნოზები და ზოგადად საერთოდ შეიარაღდით ამ ინფორმაციით. ტარო ჩვენ გვეხმარება, რომ წინასწარ გვაფრთხილებს თუ ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოვიქცეთ. რა შეიძლება მოხდეს ჩვენს ცხოვრებაში, რა მოიჩქარის ჩვენკენ და როგორ უნდა დავხვდეთ ამა თუ იმ სიტუაციას. გვაფრთხილებს და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ უკვე შეიარაღებული ამ ინფორმაციით. მაშასადამე, ესე იგი, ჩვენ უნდა გავშალოთ დღეს ტარო რაიდერი და მოგაწოდოთ სექტემბრის პროგნოზი, სექტემბრისთვის პროგნოზი. აბა ვნახოთ, როგორი იქნება სექტემბრის თვე თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა, რას გთავაზობთ ტარო რაიდერი სექტემბრის თვეში პირად საკითხებთან დაკავშირებით. ზათხართ ნებისმიერ ინფორმაციისთვის არ შეგეშინდეთ შემოკარგებო. თუ თქვათ უარყოფით ინფორმაცია მოვიდა, ხო, ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის როგორც გამაფრთხილებელი. თქვენ იქნებით შეიარაღებული ამ ინფორმაციით. გესმით? და არაფერი საშიში არ არის. და თუ პოზიტიური ინფორმაცია მოვა, მით უმეტეს არ უნდა შეგეშინდეთ. და რო ჩვენ ასე გვეხმარება. აქვე შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა მიყურებთ, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ კონკრეტულ ვიდეოს, აი ასეთი დასათაურებით, მისთვის არის ეს ვიდეო. ეს არის საჯარო გაშლა ყველასთვის, ასე ვთქვათ, ჩემი არხის გამომწერებისთვის და არ არის აუცილებელი, კი არა, და გარანტიას ვერ ვიძლევი მე შემოკარგებო და თქვენც ალბათ მოგატყუებთ, რომ გითხრათ, რომ აი ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. არ იქნება მასე. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც იქნება საუბარი, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. სექტემბრის თვის პროგნოზი. პირადი საკითხები. ნახოთ აბა როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს ტარო რაიდერი, როგორ ხედავს. ხედავთ ალბათ, ხო? დიდი ალბათობით პერსპექტივა, ანდა შეიძლება უკვე ეს პროცესი დაწყებულიც არის, რომ თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ ზურგით არის. მაგრამ თქვენ არ ინერვიულოთ. ნახოთ ახლა რა ხდება აქ. თქვენ შეგიძლიათ ეს სიტუაცია მოაბრუნოთ სათქვენოდ. ტაროს ეს შეუძლია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიიღეთ ინფორმაცია. შეიარაღდით ამ ინფორმაციით. პარტნიორი დგას ზურგით. მიბრძანდება თქვენგან. ტოვებს სიყვარულის სივრცეს, რომელსაც თქვენ სთავაზობდით მას. ნახოთ რა უნდა. სად მიდის? უკეთესი მომავლისთვის მიდის, სავარაუდოდ. ნახოთ აბა, მისი განწყობა ახლა თქვენს მიმართ. მისი განწყობა თქვენს მიმართ ის შორდება ამ ურთიერთობას. ნახოთ აბა, მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები. აქ ამოვიდა ემოციური გარღვევა. რაღაცა დაძაბული სიტუაცია თქვენ შორის, დაიძაბა სიტუაცია თქვენ შორის. ეს არის ემოციური გარღვევა. ნახოთ აბა, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. აი რისი თქმა უნდა ახლა ამ არკანს. ეს პიროვნება კმაყოფილი ჩანს, რომ ამ ურთიერთობას ტოვებს, მაგრამ თქვენ ჩახართ სამაგიეროდ ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში და გულდაწყვეტილი. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ხართ ძალიან გულნატკენი, ძალიან დადარდიანებული. თქვენ გიყვარდათ ეს ადამიანი და გიყვართ ეს ადამიანი.
და ალბათ თქვენი პირველი სურვილია ეხლა რომ თქვენ დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება, ხო ესეა? მოდით აბა ლენორმანს შევაკითხოთ. რა შეუძლია ლენორმანს ამ შემთხვევაში, რითი შეიძლება დაგეხმაროთ? აროს ეს შეუძლია შემოკარგებო იღბლიანი არგანების სპეციალური არგანების კომბინაციებით შეიძლება პარტნიორის დაბრუნება. ვნახოთ აბა ამ შემთხვევაში რას გთავაზობთ, რა კომბინაციას გთავაზობთ თქვენ ლენორმანი, რომ ეს პიროვნება თქვენ დაიბრუნოთ, რომ ეს პიროვნება თავისი ფეხით დაბრუნდეს თქვენს ისევ ამ ურთიერთობაში. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი, ჯერ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას დაკავშირებით ხედავს ფუძეს, სახლს. მოიაზრებოდა თქვენი ურთიერთობა, რომ უნდა ყოფილიყავით ერთად, თითქოს იყო სტაბილური ურთიერთობა. და გამოჩნდა უცბად რაღაცა ესეთი კარმული კარტი და წერტილის დასმა. დასასრული თითქოს, ხო? კარგით. ესე იგი ამოვიდა აქ ესეთი რაღაცა. მოდით ახლა ჩვენ აქედან მე შემიძლია დავტოვო. აი ეს, ესეც კარგი იქნება, ეს არა. ეს არა. ეხლა მე თქვენ შეგიდგენთ კომბინაციას, რომლის მიხედვითაც შანსები გაიზრდება, რომ ეს პიროვნება თქვენთან დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში თავისი ფეხით. პიროვნება თქვენ ცხოვრებაში დაბრუნდეს თავისი ფეხით. ერთი წამით შეგახსენებთ, მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: სექტემბრის თვე თქვენ ცხოვრებაში. ინფორმაცია ამოვიდა პირად საკითხებთან დაკავშირებით, მეტად არასასურველი პარტნიორის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, და ეხლა ვცდილობ, რომ თქვენ შეგიძინოთ კომბინაცია ზოგადად თქვენთვის, ვისაც ეცნოა ეს ინფორმაცია თავის სიტუაციასთან დაკავშირებით. აი ესე გავაკეთოთ, აი ესე. აი ესე ხუთი არკანი. აი აქ გავაკეთოთ, აი ესე ამ პიროვნების მოსწამოსვლა თქვენკენ, გრძნობებით, მის გულში გრძნობებით და ბედნიერი არკანი. აი ახლა გაჩვენებთ ამას მე თქვენ. ეს არის შევადგინე ბედნიერი იღბლიანი არკანების კომბინაცია, რომ ეს სიტუაცია მოაბრუნოს სათქვენოდ და ამ პიროვნებამ მოიხედოს თქვენკენ, გადმოდგას ისევ უკან ნაბიჯები თქვენკენ. გაჩვენებთ ახლავე. აი შემოკარგებო, აი ეს არის ის კომბინაცია, რომელმაც უნდა იმუშაოს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. მარცხნივ თქვენი პარტნიორი, რომელიც ასე რომელიც გიყურებთ თქვენ ხართ
აი აქეთკენ ხედავთ ალბათ ხო? აი ეს არის ის ინფორმაცია, ის პროგრამა, რომელიც შევადგინე აი ეხლა ლენორმანის ორაკულისაგან. აი ეს არის ის ინფორმაცია, ის კომბინაცია, რომელიც თქვენ დაგეხმარება ამ პიროვნების დაბრუნებაში. დასკრინეთ ეს ინფორმაცია და შეინახეთ. აი ეს კომბინაცია თქვენთვის, ზოგადად თქვენთვის, აი ასეთი კომბინაციები, ასეთი პროგრამა შედგება ინდივიდუალურად თქვენთვის, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. ხო, რაც შეეხება ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, აბა ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი სექტემბრის თვისთვის. აბა ვნახოთ სექტემბრის თვეში როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. აბა ვნახოთ როგორ ხედავს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. კიდევ შეგახსენებთ, აი ის კომბინაცია, რაც შეგიდგინეთ, ამ კომბინაციით თქვენი შანსები იზრდება, რომ ის პარტნიორი თქვენ დაგიბრუნდეთ. ამიტომ ის შეინახეთ, ის პროგრამა არკანებისგან შემდგარი, აი ეს პროგრამა შეინახეთ მობილურში. ხო, ეხლა კი მაინტერესებს სექტემბრისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა როგორ გამოიყურება თქვენი საქმიანობა სექტემბრის თვეში? სექტემბრის თვეში ჩემო კარგო, ხართ კმაყოფილი, ემოციურად კმაყოფილი, დაკმაყოფილებული ხართ თქვენი საქმიანობით, ასე ვთქვათ. მაგრამ აქ არის კიდევ რაღაცა, ნუ ეხლა ამის გარეშე არ შეიძლება, ხო? რაღაც წამოიჭრება რაღაცა პრობლემა პარტნიორებთან მიმართებაში, პარტნიორებთან, თანამშრომლებთან მიმართებაში. აქ ჩანს აგრეთვე გზისკენ ყურება თქვენი, იყურებით გზისკენ, შეიძლება გამგზავრებას აპირებთ საზღვარ გარეთ. მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, საინტერესოა ხო? აი ეს გამგზავრება საზღვარ გარეთ რამდენად პერსპექტიულია თქვენთვის? ძალიან დიდი ძალისხმევით და ძალიან დიდი ძალისხმევით თქვენ მოახერხებთ წასვლას. და ვნახოთ, აბა თქვენ უკვე აი დანიშნულ ადგილზე, სადაც მიხვალთ, უკვე აი საზღვარგარეთ, რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ იქ წარმატების? აბა ვნახოთ წარმატების პერსპექტივები. თავდაპირველად ცოტა გართულებულია სიტუაცია, მაგრამ შემდეგ ნახეთ როგორ გმაყოფილება ჩანს საზეიმო, შეიძლება ითქვას. იქ დაგხვდებათ თქვენი მეგობრები, თქვენი ნაცნობები. აი რო თქვენ ესევე არ მიდიხართ ესე ბრმად, იქ თქვენი ახლობლები იქნებიან. ხო, რაც შეეხება აი ახლა ეს კმაყოფილება, რაც ჩანს რაღაცა ნეგატიური, რაღაც დაბრკოლება ფინანსებში, კარიერაში და ბიზნესში, რასთან არის დაკავშირებული ეს? ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან. ფინანსებთან არის დაკავშირებული, ჩემო კარგო. და თქვენ აქედანაც გამოდიხართ გამარჯვებული, ნახეთ. აი იჯერთ ხელში მოზრდილ თანხას ამ სიტუაციიდან. იცით როგორი სიტუაციაა, რომ აი ურემი რომ გადატრიალდება, გზა მერე გამოჩნდება. აი თითქოს რაღაცა ესეთი სიტუაცია, რაღაცა გაფუჭდა რაღაცა საქმე, მაგრამ ეს ამ საქმემ თქვენ პირიქით უფრო თქვენთვის კარგი კარგს გააკეთებს. ეს რაღაცა გაფუჭებული საქმე სათქვენოდ იქნება ეს ყველაფერი, თუმცა თავიდან ცოტა ნერვიულობა ჩანს ნამდვილად. და თქვენი ფინანსური გაყოფილება, აბა აქ როგორ ჩანს? აჰა, სამყაროს თანადგომა ჩანს შემოკარგო და მთლიანად აკონტროლებთ სიტუაციას თქვენს ფინანსებთან, კარიერასთან და ბიზნესთან დაკავშირებით. მთლიანად აკონტროლებთ სიტუაციას და სამყაროს თანადგომაც გაქვთ. და გაფრთხილებთ, რომ სამსახურში, სამსახურიობრივი რომანისგან თავი შეიკავოთ. ეს შეგიშლით ხელს წარმატებაში.
შემდეგ სექტემბრისთვის ჯამრთელობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს ჯამრთელობას სექტემბრის თვეში. ამ შეიძლება ვიღაცას რაღაც პრობლემა ქონდეს ჯამრთელობის, მკურნალობდნენ და აინტერესებს თქვენ როგორ იქნება სექტემბერში, ვნახოთ როგორ იქნებით სექტემბრის თვეში. სექტემბრის თვე და თქვენი ჯამრთელობა. სექტემბრის თვე და თქვენი ჯამრთელობა. რატომ ჩანს თქვენი ღელვა ჯამრთელობაზე? რა გაღელვებთ? თქვენი ემოციები ჩანს აქ. ძირითადად ემოციები, სხვა არაფერი. თქვენ სხვა არაფერი არ გაწუხებთ. შეიმოწმეთ ფარისებრი ჯირკვალი, ეს ემოციები და ეს აგზნება აქედან მოდის, ფარისებრი ჯირკვლიდან. ეს არის მეხუთე ენერგეტიკული არხი. ხო, აი ესეთნაირად თქვენი ღელვა ჩანს, თქვენი ნერვიულობა და ამ ნერვიულობაში იხარჯება თქვენი ენერგია. სულ ტყუილად, სულ ტყუილად. და აი ძალიან დიდ დროს ხარჯავთ აი ამ სულ ტყუილად ფიქრში. უაზროდ ზედმეტად ნერვიულობთ ყველაფერზე. თუმცა აქ ნერვიულობა გამოჩნდა თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. აქ ნერვიულობთ თქვენ, რომ თქვენმა პარტნიორმა მიგატოვათ და წავიდა სხვაგან. სავარაუდოდ აი ესე ჩანს. აი ნახეთ ორგულობაზე. ორგულობაზე ნერვიულობთ თქვენ. ეს რაც შეეხება ჯამრთელობას, აქ სერიოზული არაფერი არ არის. და მოდით ახლა ვნახოთ კონკრეტული რაღაც სიტუაციები, რასაც თქვენ ელოდებით სექტემბრის თვეში. აი რაღაც ძალიან გადამჭრილი რაღაც სიტუაციები, ხო? შეიძლება იყოს რაღაც გეგმა, რაღაცა დასახული მიზნები, რომელიც არის გადამწყვეტი თქვენ ცხოვრებაში. რაღაც ახალს იწყებთ სექტემბრის თვეში, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს აი ამ ახალ ნაბიჯებს სექტემბრის თვეში? ამ ახალ ნაბიჯებს როგორ ხედავს სექტემბრის თვეში ტარო რაიდერი? ახალი ნაბიჯები ისევ გამოჩნდა აქ საზღვარგარეთ ასვლის არკანი. ისევ გამოჩნდა თქვენი გეგმები, დასახული მიზნები ჩანს. ჩანს ახალი ურთიერთობა, თითქოს აი ნახეთ, თქვენი ახალი ურთიერთობა ჩანს, სასიყვარულო ურთიერთობა. და ძველი ურთიერთობაც გამოჩნდა თავისი ნეგატივებით. თავისი ნეგატივებით, თავისი ნერვიულობებით ძველი ურთიერთობა. ძველ ურთიერთობას დაამთავრებთ, მაგრამ ვისაც უნდა იმ პიროვნების დაბრუნება, მე თქვენ მოგაწოდეთ ივლიანი არკანების კომბინაცია. ივლიანი კი არა, და ნუ აი სპეციალურად შევადგინე კომბინაცია თქვენთვის, რომელმაც უნდა იმუშაოს ამ კონკრეტული პიროვნების დაბრუნებისთვის. უნდა გიღირდეთ თქვენ ამ პიროვნების დაბრუნება. მოგესმით? თუ არადა ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ახალი, სხვა, სხვა ვიღაცა ჩანს. აი ესეთი იყო სექტემბრისთვის პროგნოზი თქვენთვის. ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და ამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ჩემო კარგებო. ბედნიერი სექტემბრის თვე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.